ისები არიან ეს ბავშვები და ძალიან კარგი თავდაცვის სამინისტროს შეერაღებული ძალები საჩუქარს უკეთებს საკუთარი ქვეყნის დედაქალაქს და ჩვენი სასულიერო ორკესტრის სამხედროების უძღვნიან კონცერტს ჩვენს თბილისელებს. და ძალიან გვიხარია, რომ ესეთი წვლილი შეგვაქვს ჩვენ თბილისის ამ ზეიმის აღნიშვნაში და მიხარია, რომ ბავშვები, ჩვენი მოქალაქეები დატკბებიან მართლაც მაღალ კვალიფიციური შესრულებით. ეს ძალიან განსაკუთრებული ჯგუფია ჩვენს სამხედრო შეერაღებულ ძალებში და გილოცავთ კიდევ ერთხელ ყველას თბილისობას. გულოცავ თბილისის, სრულიად საქართველოს მოსახლეობას დღევანდელ არაჩვეულებრივ ლამაზ დღესასწაულს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის სამინისტროს მის ხელმძღვანელობას ამ ლამაზი საჩუქრისთვის, რომელიც გაუკეთა დღეს თბილისელებს და დღეს გვაქვს შესაძლებლობა ყველამ ერთად ვისიამოვნოთ ამ არაჩვეულებრივი მუსიკალური ნაწარმოებებით ბავშვებმაც, უფროსი ასაკის ადამიანებმაც და ძალიან კარგად ჩდება ეს დღევანდელ მართლაც რო ფესტივალში და მართლაც ლამაზ დღესასწაულში. და მიულოცოთ თბილისობა უპირველეს რიგში ხელს საქართველოს და განსაკუთრებით თბილისელებს და დღევანდელი კონცერტი საჩუქარი იყო თბილისობისთვის ჩვენს მოსახლეობას. უფრო თბილია, უფრო ხალხთან აი მიტანილი დღესასწაული და გულიანად გაკეთებული. რამდენი ბავშვები სიხარულით არიან უსულო. ძალიან დიდი მადლობა პირველში ესეთი დიდი ღონისძიებისთვის. ძალიან მაგარი იყო და ყველა თბილისელს ულოცავ თბილისობას.